გამარჯობა მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $17.60. პრომოკოდი საიტზე არის 0, აი აქ უნდა ჩაწეროთ 0 და რო გამოიყენებ დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. ხო, გათამაშებ გვაქვს ასევე, სადაც თამაშდება აი ესეთი სამი ულამაზესი სკინი 800 400 400 დოლარიანი, 5 დოლარიანი მინიმალური დეპოზიტი, 5 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას რენდომად და შეიძლება აი ხა თუ ჩარიცხავთ, უცბად მოიგოთ რომელიმე აქედან სკინიდან, ეს ძალიან მალე უნდა გათამაშდეს უკვე. მოკლედ, წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას, დეპოზიტის დროს თუ ყუთი ამოგივარდათ, ანუ მოიგეთ და იმედია ამ 800-იანს მოიგებთ ჯერ და მერე ამეებს. ეს უფრო ძვირი ღირს, რა თქმა უნდა. კარგი. ბეთლი არ გვიდა, მოდი кейსები გავხსნათ დღეს რა. ერთი ეს გავხსნათ. არაფერს არ მიგდეს, მაგრამ ნუ მივცეთ ჩანსი. რა გვირს ეს? 9 დოლარი. ღორის შვილი არის, როგორც ხედავთ ეს. მოდი გავჭათ ეს ყუთი, აქედან გავხსნათ სამი ცალი, აი ესე. 24 დოლარი, ცუდია. კაი, რადგან ესენი გავხსნათ, მოდი ესეც გავხსნათ. აი ეს M4 ძალიან ლამაზია, სხვა შორის. აი ულამაზესი M4-ია, მაგრამ არ დამიგდო. ხო, აქე დავადიდე, მაგრამ ჩემი ფეხები არ დამიგდო. 106 დოლარი რატო ღირს ეს ღორი? აბა პიცა. სამი ცალი პიცა გავხსნათ. პიცამაც არაფერი არ დაგვიგდო. შემდეგი кейსი ჩვენი იქნება ელეგანტი 2. ორ-ორს გავხსნით ყველაფერს, იმიტომ რომ ორ-ორი უფრო აგედებს მეს მგონია, არ ვიცი. ეს გავხსნათ ორი. დავაი. ლუნარი ორი. ეს თუ ეს, მოდი იყოს ეს ორი. კაროჩე, მთელი ხიბლი მაინც გვაქვს ჩვენ აპგრეიდში რა. აპგრეიდში შეიძლება უფრო აი რაღაცა სხვანაირი ტიპი ვხდები რა, ვაფშე რა. მოდი რა. მოვჩეთ ეხა ეს იქ თან ამი დაგვიგდოს, მერე შევარდეთ აპგრეიდში და გავორიჯვნოთ თავი აპგრეიდს. რა ხს ეს? 36 და 16. ლაქშერი ერთი. არა, მიცა ეს. თუ მივყვებით, მივყვეთ ნორმალურად ორი ეს. ეს კალაშნიკოვი არ გადადიხარ იქით? ღორო, იქით უფრო ძვირი იქნებოდა. კაი, რადიაციაც ორი. ეხა ისე მივდივარ მე ხალხო, რომ ისიც ორი მიწევს. ხო? ორი ცალი უნდა გავხსნა ვოჭველი ესეც. აჰა. გადადი იქით? გადადი იქით? აუ, რატო გადადი იქით, ძმა, ეს ხელთვანი რა ღირს? 300 დოლარი ეღირებოდა მინიმალური რო დაეგდო. რეებს ბარელში ყოფ, ანუ ვერც დავინახე აქ რო ხელთათმანი იყო, უნომსო იყო. კაი, ჩვენ დაგვრჩა 32 დოლარი და მოდი გავხსნათ 30 დოლარიანი მაშინ. ეს კი გავხსნით, მაგრამ ერთიც გავხსნათ. თან ნებხელთ არა. რა ხს ეს, რა ხს ეს, რა ხს ეს. იაფი. ეხა ვქნათ ესე. 3 დოლარი. Case battle-ში ქულები გვაქვს 8000. ეს არ მოგვდის, მაგრამ ეს მოგვდის. შედივართ upgrade-ში. გადავდივართ ბოლო გვერდზე და ვდებთ ყველაფერს. აი ესე. უმატებთ ბალანსს, უშვებთ 2x-ზე. პირველი ჯერი, ბიჭო, მარჯვნიდან მიყვართ დაწყება, მაგრამ იყოს მოდი მარცხნივ. და როგორც ხედავთ, სწორიც გამოვდექი. მარცხენამ უფრო იმუშავა. კაი, ასე თუ ისე ხარახურა სკინები მოვიშორეთ და შეგვიძლია უკვე შემდეგი აი ესეთი 1.5x-ი მარჯვნივ. აჰა, მარცხნივ მეორედ. კარგი, რადგან ამ ყველაფერმა არ ივარგა, ფული რამდენი გვაქვს ერთ წამით? $700 გვაქვს ხალხო. მაინც შემიყვანეს ბეთლში რა. მაინც შემიყვანა ბეთლში. ერთხელ ხო უნდა მოვიგოთ. რამდენზე ვართ? ჯერ ვართ. ეხლა რამდენზე ვართ? всё, აღარ ვართ. ეს არ მომდის ოჩოფო, ხო, არა. მე რაღაც უნდა მოკლა, კიდე იყოს ესე. კარგი, ვიყოთ მარცხნივ, ჩვეულებრივად წყნარად. როცა რომელი ბოტი ჩავსვა? არ ვიცი რომელი ბოტი ჩავსვა. აი, ემილი ჩავსვათ, მოდი. ან აი ამ ტიპს ვაფშე არ ასწავლს ხო, დავაი. მიდი, მოგვაგებინა ერთი. აუ, რატო? უფრო რაღაც ძვირიანი რატო მახსოვდა ეს? აი ეს უფრო ძვირიანია. დავაი, დაიწყე. რაღაცების დაყრა დაიწყე დროზე. უნდა წამოვიღოთ უეჭველი. აუ რეებს აგდებ, შეხედეთ. რა $32 ეს ხო უფერავს. კარგი, რაღაცა დააგდე ბიჭო. ბოლო შანსი გვაქვს. წავაგეთ. ხოიმე მოვიგეთ. ხალხო მოვიგეთ. ეხლა ნახეთ რა შვებით ხალხო. Upgrade შევდივართ, აი ამ ყველაფერს ვდებთ, უმატებთ ბალანსს 2x-ზე მარჯვნივ. და პროფიტი გვაქვს. აი ესე უნდა მოჩეთვიდეს. ხო ვიწვალე. ხო მაინც გავიტანეთ ჩემი ხალხო. მითხარით. ავედი თუ არა $2000-ზე. აი ახლა ეს შევინახოთ შემდეგ ვიდეოსთვის. თქვენ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ აუცილებლად. ამის შემდეგ ვიდეოში გვექნება უკვე გათამაშება შემდეგი და მოემზადეთ აუცილებლად. ამ ვიდეოში არ უნდა დაწეროთ არაფერი, ნუ ეს თქვენი ნება უკვე თუ უნდა დაწერეთ, უნდა არა კომენტარი, მაგრამ შემდეგ ვიდეოში გავაკეთებ უკვე გათამაშებას $33-იანი ვაუჩერის. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი არის SAIDZE00. ნებისმიერ დეპოზიტზე ამ პრომოკოდს რო გამოიყენებთ დაგეცებათ 10% და თან გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობა, სადაც თამაშება ესეთი სამი სკინი, 800-იანი, 400-იანი და 400-დოლარიანი. მინიმალური დეპოზიტი $5 და $5 და დეპოზიტის შემთხვევაში მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას რენდომად, ანუ ეგრევე როგორც კი დაადეპოზიტებთ, ეგრევე თუ ყუთი არ მიგივარდათ, ანუ ვერ მოიგებთ სამწუხაროდ. თუ მოიგებთ წარმატებები ყველას. აბა თქვენ იცით მომავალ ვიდეომდე, მაგრამ მოიცადე ერთ წამი ორი სიტყვით უნდა გითხრათ აუცილებლად პირად სოლზე, სადაც შეგიძლიათ თუ რამე სკინები გაქვთ შემოიტანოთ თუ მოგვიზდათ გადაცვალ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ, გააქეშოთ, ან შეიძინოთ, არ აქვს მნიშვნელობა და ტრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი 00 ასევე. ხო, აი ხო უკვე შემიძლია დაგემშვიდობოთ. ნახვამდის.